მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის არხი ავიაცია თვითმფრინავი. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მედიკოსს, ყველა იმ ადამიანს, ვინც გვეხმარება. გადავიტანოთ ეს საშინელი ეპიდემია. კარანტინის და თვითიზოლაციის პერიოდში ფიქრობ საინტერესო იქნება გაგაცნო. თუ რამდენი ღირს ყველაზე ძვირი ავიაბილეთი. ფრენ არც თუ ისე იაფი. არის ავიაბილეთები, რომლებიც $2000 და ზოგჯერ მეტიც ღირს. არიან ასევე ბილეთები, რომლებიც ზოგჯერ $100 და ნაკლებიც ღირს. მოკლედ, რა თქმა უნდა, გააჩნია მანდილის მომსახურება სხვადასხვა საკურორტო სეზონებს და რეისის პოპულარობას. ხანდახან არსებობს უამრავი აქცია, სადღესასწაულო ფასდაკლებები და ასე შემდეგ. ამ ვიდეოში გაგაცნობთ რეისებს, რომელთა ფასი წარმოუდგენლად ძვირია. მაშასე, მეოთხე ადგილი. რეისი, რომელიც ჰონგ-კონგის ავიახაზების პაციფიკის მიერ სრულდება, არის ჰონგ-კონგიდან ნიუ-იორკის მიმართულებით. ფრენა სრულდება Boeing 737-ით. და რეისის ხანგრძლივობა არის 15 საათი. ბილეთის ფასი კი $25,000 შეადგენს. ამ ფასში მოგემსახურებათ პირადი პერსონალი აეროპორტშიც და ჰაერშიც. ბორტზე ნებისმიერი საჭმელი და სასმელი, პირადი ოთახი, ტელევიზორი, ტუალეტი და აბანოც კი. მაგრამ ეს ჯერ კიდევ არაფერია. მესამე ადგილზეა რეისი, ლოს-ანჯელესი, დუბაი. ფრენას ასრულებს ერთ-ერთი ყველაზე დიდი და პრესტიჟული ავიაკომპანია Fly Emirates. და ბილეთის ფასი არის $30,000. ბილეთის ფასში შედის უამრავი სახის არაბული თუ მსოფლიოში ცნობილი კერძები. ყველანაირი ლუქს მომსახურება როგორც აეროპორტში, ასევე ჰაერში. საკუთარი აბანო ტუალეტი, მინიბარი, სპა ცენტრი და ასე შემდეგ. რეისის ხანგრძლივობა 16 საათზე მეტია. ამ პერიოდში კი 14000-მდე კილომეტრს დაფარავთ. $30,000 კი გამოაკლებთ თქვენს ბიუჯეტს. მეორე ადგილი. რეისი ნიუ-იორკი მუმბაი. ასრულებს ავიაკომპანია Etihad. მანძილი 13000 კილომეტრზე მეტია. თუ გნებავთ ბორტზე მოხვედრა, რეზიდენციის ფირმის აპარტამენტებში, ნებივრობა და ლუქს კლასის მომსახურების მიღება, მაშინ $36,000 უნდა გადაიხადოთ. პირველი ადგილი. ლონდონიდან მელბურნამდე სრულდება ავიარეისი, რომელსაც ასევე ავიაკომპანია Etihad ახორციელებს. 18000 კილომეტრიანი რეისი სრულდება პლანეტაზე ყველაზე დიდი სამგზავრო თვითმფრინავით. Airbus 380. რეისის ფასი კი წარმოუდგენელია. $79,000. ამ ფასად თქვენ ბორტზე მოთავსდებით 12 კვადრატულ ფარჩი. გექნებათ ტელევიზორი, ორადგილიანი ტყავის მდივანი, სასაუზმე მაგი და საძინებელი დიდი საწოლით, კერძო ტუალეტი, აბანო და კიდევ სხვა უამრავი ლუქს მომსახურება, როგორც ფრენის დროს, ასევე აეროპორტში. აი ასე, მეგობრებო. დაწერეთ კომენტარებში, თქვენ რამდენი გადაგიხდიათ ბილეთში ყველაზე ძვირი. სულ ეს იყო. გისურვებთ სასიამოვნო ფრენას. კარგად ბრძანდებოდეთ.